უმრავლესობის ლიდერი ბატონი მამუკა მდინარაძე ადგილიდან ფრაქციები ჯერ არ დაწყებულა. ამ შემთხვევაში ვისარგებლებ დეპუტატის დროით უმრავლესობის სახელი ბატონი ირაკლი გამოვა სესიაშვილი თავდაცვის და უშრობის კომიტეტის თავმჯდომარე ძალიან მოკლედ. ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს მეცხრე მოწვევის პარლამენტმა 2017 წელს საქართველოს კონსტიტუციაში ჩაწერა 78 მუხლში. კონსტიტუციურმა ორგანოებმა თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში მიიღონ ყველა ზომა ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. ბატონო ირაკლი, დღეს თქვენგან ჩვენ გულწრფელად ვამბობ, მივიღეთ ამ უმწურავი და დეტალური ინფორმაცია კონსტიტუციის ამ დავალების შესასრულებლად, რა კეთდება, რა საქმე კეთდება და რა ღონიძებებს ატარებს თქვენი უწყება. მე კეთს ვიხრი ყველა ჯარისკაცის და ყველა სამხედრო პირის წინაშე. მე დარწმუნებული ვარ, ეს მიზანი აღსრულდება, აქ საუბარია მხოლოდ დროზე. უნდა შევეხო წინა სამ რიგს აუცილებლად. რა ვნახეთ ასევე ჩვენ დღეს? ჩვენ დღეს ვნახეთ, რომ წინა სამი რიგი იყო ცარიელი. მათ არ აინტერესებთ რა ხდება თავდაცვის სფეროში, საქართველოს თავდაცვის სფეროში. ისინი არ ერთვებიან დისკუსიაში თქვენთან და ამისი მიზეზი შეიძლება იყოს რამდენიმე. პასუხი პირველი. ისინი ყოველთვის აკეთებდნენ რუსულ საქმეს და საუბრობდნენ ვითომ დასავლურად და ცდილობდნენ ეს რუსული საქმე დაებრალებინათ სხვისთვის. დღეს ეს გაუჭირდებოდათ, ბუნებრივია. პასუხი მეორე. მათ რეალურად კითხვები თქვენთან არ აქვთ. პასუხი მესამე. ყოფილი თავდაცვის მინისტრი და მათი დღევანდელი ერთ-ერთი ლიდერი, ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმარი, ასე ფიქრობს და მოდი მას მოусმინოთ თავად. თავისთან ონკანის გადაკეთვაში. ეს ონკანი მდებარეობს დიომში, ამერიკის საერთაშორისო საიდანაც მოდის ეს ნიავარი, რომლითაც იწარმოება ქართული საზოგადოება. თუ ჩვენ რუსებს გვაფრთხილებენ ტერიტორიებს, ამერიკელები გვაფრთხილებენ თავისუფლებას. ეს არის მათი პასუხი. ეს არის რეალური სახე მათი და ეს ყოველთვის უნდა გაახსენდეთ, როდესაც ვინმეს დააბრალებენ პრორუსულობას. ქართული ოცნების ხელისუფლება ივლის იმ გზაზე, რაც მისი ინიციატივით ჩაიწერა საქართველოს კონსტიტუციაში. მადლობა. მადლობთ. გადავდივართ ფრაქციების გამოსვლებზე. ფრაქციის სახელი ბატონი